ფაქტით, რომელიც მოხდა რამდენიმე დღის წინ, გარდაიცვალა ბატონის უხან მოლაშვილი, სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლი პიროვნება და თამამად შეიძლება ითქვას, რომ პირადად მიხეილ სააკაშვილის მიერ ლიკვიდირებული ადამიანი, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილმა განაჩენი ციხეშივე გამოუტანა სულხან მოლაშვილს, როდესაც იგი სასტიკად აწამა და ჩვენ ეს ნაწამები მისი სხეული ვნახეთ ტელეეთერებით და ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლომაც სწორედ ეს დაადგინა, რომ მის მიმართ განხორციელდა წამება. სამწუხაროდ იმ ადამიანების დასჯა, რომლებიც უშუალოდ დირექტივების გამცემი იყვნენ ამ ადამიანების და უშუალოდ სულხან მოლაშვილის, ვაზაგაშვილის და სხვების მიმართ ესეთი განაჩენების გამომტანი პიროვნებები დღესაც არ არიან დაჟირი, საუბარია მიხეილ სააკაშვილზე და მის დამქვეშებზე. ყველაზე სამწუხარო კიდევ ის გახლავთ, რომ აი დღევანდელ დღესაც კი როდესაც ნაციონალური მოძრაობა საუბრობს, რომ ჩვენ შევიცვალეთ და ჩვენ გადავაფასეთ ყველაფერი, ისინი დღესაც კი არ იცვლებიან თავიანთ განცხადებებში. სულხან მოლაშვილი, რომელიც რამდენიმე დღის წინ გარდაიცვალა, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები დღესაც ამტკიცებენ, რომ ეს ადამიანი არათუ მსხვერპლი, არათუ ნაწამები, არამედ არავითარი ზეწოლა მასზე არ განხორციელდა და არ ყოფილა ეს რეჟიმის მსხვერპლი. და ამის თვალსაჩინოებისათვის წარმოგიდგენთ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის ნიკა რურუას განცხადებას და თავად მიხვდებით, რაზეა საუბარი. Მოგეთქვით, არ ამგონია, რომ პოლიტიკური პატიმარი ყოფილიყო, იმიტომ რომ ამ საქმეს კარგად არ ვიცნობ, მაგრამ თავისთავად ეს როგორ გითხრათ, ისეთ საქმეა, რომელსაც ნაკლებად ვიცნობ, მაგრამ პოლიტპატიმარი ის კაცი ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ არ იყო პოლიტიკოსი ის. ჩინოვნიკურ დანაშაულზე იყო, რომელიც ვიცი ქრთამზე და შემდეგ ამაზე ეს დიდი პიარ კამპანია აგორდა, რომ წამება ისა ესა, რაც მე მგონი ტყვილია. არ მინახავს კადრები, არ მინახავს ნაწანობის და დარწმუნებულია, რომ ნაწამები ეს არის. ეს მითოლოგიას აი თქვენ თვითონ განსაჯეთ, როგორ იწვება ნაციონალური მოძრაობა, თურმე მითოლოგია ყოფილა ეს და მე ერთი, ნუ ეხა ნაციონალური მოძრაობისგან გასაკვირი არაფერი არ არის, მაგრამ იმ ამნეზიას შეყრილი ადამიანებს მინდა შევახსენო. ვინმეს თუ გახსოვთ ჩვენი მეგობარი ქვეყნის ელჩების ან სახელმწიფო დეპარტამენტის ან სხვა ქვეყნის დეპარტამენტების პოზიციას, უხან მოლაშვილის, ბათიაშვილის და სხვა იმ პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით, რომლებიც უკანონოდ იხდიდნენ საჯარო და წამებაში იყვნენ ციხეებში. ესეთი რამე არავის არ გვახსოვს. ამიტომ ჩვენ, მე მგონი, დასკვნები უნდა გავაკეთოთ და ეს დასკვნები უნდა ისახოს არჩევნების დროს. მე შეგახსენებთ, რომ დღეს თქვენ შეგიძლიათ დიაქტიუროთ, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ 2388-105-ზე ან Skype-ით ობიექტივი 2 და მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი სტუმარი ბატონი ომარ ნიშნიანიძე.